გალაქტიონ ტაბიძე არის ამოუწურავი ფენომენი და მე მგონი ამას შეკითხვა არ დაესმის ჩემს ამ ფრაზას, იმიტომ რომ ამოუწურავი ერთის რომ მისი შემოქმედება და მისი ლექსების შესწავლა, განმარტება, შინაარსში ჩასვლა სიღრმისეულად და მეორეს მხრივ მისი ცხოვრებაც და სულ აი 29 წელი გავიდა მისი დაბადების დღიდან და სულ მუდმივად გვაქვს საშუალება იმის რომ რაღაც ახალი ვიპოვოთ, ახალი თუნდაც ერთი ფრაზა, ან ერთი ჩანაწერი, ან ერთი მინახატი თუნდაც, რომელიც მის თავის სპირას დღიურებში აკეთებდა და ეროვნულ არქივთან ერთად ჩვენ ჩავურგმავდით ისე კიდევ ერთხელ გალაქტიონის მასალას და აღმოვაჩინეთ რამდენიმე ისეთი ფოტო, რომელიც ნაკლებად არის ცნობილი საზოგადოებით. ეს ფოტოები ახლა რასაც ჩვენ კადრში ვხედავთ არის ძირითადი და ყველაზე პოპულარული ასე ვთქვათ გალაქტიონის შემოქმედების დროს გადაღებული ზოგიერთი ლექსის კითხვის დროს და სხვადასხვა, მაგრამ აი ახლა ეროვნული არქივის საიტზე ჩვენ დავინახავთ მთელ გვერდს, სადაც არის გაშლილი გალაქტიონის ჩანაწერები, მისი პირადი დღიური, მისი ნივთების ფოტოები და აი სწორედ აი ამ სიღრმეში აღმოვაჩინეთ ჩვენ რამდენიმე ფოტო. მოდით ახლა ნახოთ პირველი ფოტო, რომელიც გადაღებული გახლავთ 1914 წელს. ეს არის კოლექტიური ფოტო, ქუთაისია, ქუთაისის საოჯახო ბაღში არის გადაღებული სამახსოვრო ფოტო, სადაც აკაკი წერეთლის მონაწილეობით გამართა ერთ-ერთი ლიტერატურული საღამო და შემდეგ ფოტოგრაფმა საღარაძემ ფოტოზე აღბეჭდა ეს ადამიანები. ახლა რატო არის საინტერესო ეს ფოტო? რომ შემდეგ უკვე 1957 წელს გალაქტიონი კიდევ ერთხელ ათვალიერებს თავის ამ ფოტოს, უღრმავდება და აკეთებს ძალიან საინტერესო კომენტარებს. ჩვენ ახლა ეს კომენტარები შეგვიძლია წავიკითხოთ და თან ახლოდან დავათვალიეროთ ფოტო თუ ვინ როგორ გამოიყურება. ცენტრში ზის რა თქმა უნდა აკაკი, ხო? აკაკი წერეთლის გარდა ღრმა მოხუცებულობა აქ არავის ეტყობაო. თუმცა ვარლამ რუხაძის პოზა ისეთივია, რაც მას ახასიათებდაო. აკაკი წერეთელს სადაც დაინახავ და აუცილებლად მის გვერდით უნდა მომხდარიყო. აკაკის გვერდი დასრებაზე ყოფილა და აგერ ხედავთ. აკაკის მეორე მხარეს გვერდით ხედავთ დავით კლდიაშვილს. მაინც რა კარგად არის გამოსული ეს დავით კლდიაშვილი. ეს პატარა კაცი აკაკის გვერდით მშვენივრად ჩანსო. რაც შეეხება ტიციანს, ტიციანს ახლად შეკერილი კოსტიუმი აცვია. გიმნაზია SS-ა და თავა. ტიტია, მაშინ ხომ ტიციანი არც კი ერქვა, 10 წლის განმავლობაში ის ხელს აწერდა როგორც ტიტე ტაბიძე, ტ ტაბიძე, ტიტია. და საერთოდ ან გაზაფხულია, ან ზაფხულიო, რადგან ყველანი საზაფხულო პიჯაკებით არიან წარმოდგენილიო. და შეწუხებულებს არ გვანან. შეწუხებულებს არ გვანან სიცილი და თან დახარისხებული ყავს რამდენს ერთნაირი პერანგი აცვია, რამდენი თავმოტულეპილი არის. თავმოტულეპილები მხოლოდ ნემო და ხუსკივაძე არიანო. ო, გამსახურდიასაც მოუსწრია კოსტუმის შეკერვა. აი გულისხმობა კონსტანტინე გამსახურდია. ალბათ თუ ახლა დაამთავრა სათავადაზნაურო რო გიმნაზია ასეა, ხომ ასე? და შემდეგ გასახურდიაზე ამბობს, რომ გასახურდია ახლა არის ცნობილი როგორც დიდი ქართველი მწერალი, თორემ ახალგაზრდობისას ის არც ცნობილი იყო და არც არაფერი. ყურადღება რომ მიაქციეს დაეხმარნენ, რა თქმა უნდა, ახალგაზრდებს უნდა დავეხმაროთ. და მე პირადად არც არავინ დამხმარებია და რაც გავაკეთე, ჩემით სულ სხვის დაუხმარებლად. და ბოლოს ამბობს თავის თავზე, ყველაზე უბრალოდ აქ მე ვარ მხოლოდ. და რას ამბობს? ყველა ჩემს გარდა საკმარისად უზრუნველყოფილი იყო ამ დროს. მე კი იმ დღეს მახსოვს ფოტოს გადაღების დღეს. სადილის ფულიც კი არ მქონდა. ყველას პატივს ავცემდი, მაგრამ ერთ მათგანთან დაახლოებულიც კი არ ყოფილვარ, რომ გულახდილად მეთქვა ყველაფერი. პირიქით თავს ლორდივით ვიჭერდი. აი ასეთი მინაწერები არის გაკეთებული 1957 წელს. ეს არის დრო, როდესაც აკაკის პირველი კრებული ჯერ არ არის გამოსული, 1914 წელია. მისი აფეთქება ჯერ არ მომხდარა. ამ წელს გამოდის მისი პირველი კრებული და 1919 უკვე გამოდის. გალაქტიონზე მოგვიგო. 1919-ში გამოდის უკვე მისი არტისტული ყვავილები და გალაქტიონის გენიალობა უკვე საბოლოოდ მტკიცდება. ახლა შეგვიძლია მეორე ფოტო ნახოთ, რომელიც ასევე ეროვნული არქივის საკუთრებაა და მათ გაგვიზიარეს ჩვენ. ეს არის ფოტო, რომელიც ქუთაისში არის დაღებული. ეს ფოტო ალბათ ყველამ იცის. ეს არის გალაქტიონი და ოღა ოკუჭავა, ოკუჭავა დაქორწინებამდნენ. დაახლოებით 24-25 წლის იქნება ოღა ამ ფოტოზე და 20-21 წლის იქნება გალაქტიონი. მაგრამ მოდა როგორ ბრუნავს? მოდა ბრუნავს, კი. საკრემოები და ასეთი სტილის კაბები ისე რამდენჯერ დაბრუნდა. ხო, მართალია, სწორი დაკვირვება. ალბათ ფოტოსტუდიაშია გადაღებული, იქ მოწყობილია ეს ანტურაჟი მთელი, მაგრამ აი აქ უკვე მეორე ფოტო არის ძალიან საინტერესო, რომელიც ნაკლებად ცნობილი გახლავთ საზოგადოებისთვის. აი ეს ფოტო გადაღებული არის 1923 წელს წაღვერში და ამ დროისთვის ოღა ოკუჯავა უკვე 3 წლით ნამყოფი არის გადასახლებაში უზბეკეთში. მოგეხსენებათ, ოღა ოკუჯავა მოსკოვში როდესაც წავიდნენ გალაქტიონი და ოღა, იქ გახდა პარტიის წევრი და შემდეგ ტროცკიზმში იყო
ბრალდებული და სწორედ ამიტომ ის ორჯერ გაუშვეს გადასახლებაში და შემდეგ საბოლოოდ დახვრიტეს და აი ეს ფოტო შეგვიძლია ახლოდანაც ვნახოთ, აი სახეზეც კი აღწერს თუ რა არის ქალის ცხოვრება სამწლიანი გადასახლების შემდეგ. უკვე რამხელა განსხვავება იგრძნობა გალაქტიონსა და ოლღას შორის და მის სახეზე რეალურად აისახება მთელი წლები და მთელი რეჟიმის სისასტიკე თუ რა იყო გადასახლება. და აი კიდევ ერთი ამონარიდიც იმ ჩანაწერებიდან, რომელსაც 17-ში სხვა საინტერესო მასალასთან ერთად იხილავს დამთვალიერებელი, აქაც გალაქტიონი უძღვნის ამ სიტყვებს ოლეო კუჯავას: „ღმერთო, ჩემო, რა სიცარიელები გრძენი ირგვლივ, ვეღარ ნახულობ სიტყვებს მასთან სალაპარაკოდ, ან კი რა უნდა ვუთხრა ახლა მას.“ ეს ჩანაწერები თარიღდება 25 მაისით 1918 წელს, გახლავთ დაწერილი ტფილისი, ასე აწერია, ხედავს ახლა ჩვენი მაყურებელი. ჩვენს კლასში ორი ახალი ენები შემოიღეს: ფრანგული და ნემეცური. ვინც ამ ენებს ისწავლის, ფული უნდა გადაიხადოსო მასწავლებელმა. ეხლა მე არ ვიცი, ვისწავლო თუ არა, წერილში შეგატყობინებ ყოლისფერსო იწერება გალაქტიონი. მოკლედ ამ არაჩვეულებრივ არქივზე უნდა ვისაუბროთ ახლა ჩვენ, ჩვენ სტუმრებთან ერთად და ჩვენი სტუმრები არიან ქალბატონი თამარ აბულაძე, კორნელი კეკელიძის სახელობის ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ფონდების დაცვის, აღრიცხვისა და ექსპონირების დეპარტამენტის ხელმძღვანელი, მთავარი მცველი, მთავარი მეცნიერ თანამშრომელი და სულ ცოტა ხანში ბატონი ზაზა აბაშიძეც, კორნელი კეკელიძის სახელობის საქართველოს ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის დირექტორი შემოგვიერთება. ქალბატონ თამარ, მოგესალმები, დიდი მადლობა, რომ აი ესეც ხელცხელი და ახალ-ახალი ამბებით მოგზანდით. კარგად დავიწყებული ძველი, მაგრამ ჩვენთვის ახალი ამბები და წერილებით მოგზანდით ჩვენთან და ალბათ ყველა საინტერესებს, როგორ მოიპოვეთ და სად აღმოაჩინეთ ეს არაჩვეულებრივი წერილები? ერთით ჩვენ ეს წერილები შევისყიდეთ. წერილები არ არის, ეს არის მთელი დიდი მასალა. 60 ფურცელი ავტოგრაფული ჩანაწერები, ლექსები, პოემები, წერილები, რომლის შესახებაც აქამდე არავინ არაფერი არ იცოდა. ჩვენ გავიარეთ კონსულტაცია იმ ადამიანებთან, რომლებიც გამოსცემენ აკადემიურ გამოცემას. ეს არის გალაქტიონის შემსწავლელი ცენტრი, რომელიც ჯავახაძეს არა დოიაშვილი, უცნობი გალაქტიონი, ეს კიდევ ძალკე საკითხია ხო. გავიარეთ თანამშრომლებთან, რომლებიც მუშაობენ, ეს არის ნათია სიხარულიძე და თეა თვალავაძე, რომლებიც მუშაობენ ამ გამოცემაზე, აკადემიურ გამოცემაზე, გალაქტიონის 15 ტომეული გამოვა და როდესაც შეადარეს მათ ეს ტექსტები, აღმოჩნდა, რომ უდიდესი ნაწილი არის გამოუქვეყნებელი და თანაც უცნობი. ისეთი საინტერესო მასალა. სახლებში იყო ვინმესთან თუ არქივში იყო სადღაც? Ну, ოჯახის წევრთან ერთ-ერთთან, რომელმაც კერძო კოლექციაში. დიახ, კერძო კოლექციაში, რომელმაც წარმოადგინა ეს, ჩვენ შევისწავლეთ, აღნუსხეთ, რა თქმა უნდა, შემიძლია მოკლედ გითხრათ რა არის და რას წარმოადგენს ეს მასალა. უპირველეს ყოვლისა ეს არის მთელი მისი ლაბორატორია, როგორ წერდა. სამუშაო პროცესი და საინტერესოა, რომ თვითონ ამ ლაბორატორიის შესახებ, ზოგადად ხელოვანის ლაბორატორიის შესახებ, იგი ამბობდა, რომ თუ ხელოვანმა მიატოვა თავისი ლაბორატორია, ის შემდეგ, როდესაც დაბრუნებას მოინდომებს, დაბრუნდება სიცარიელეში. თუ მან აირჩია იაფი, ტაში, ფული, მას აღარაფერი დარჩება და ურემი, რომელსაც მიაჭრიალებს, გადაბრუნდება და კიდევ ამ ლაბორატორიას კერას ადარებდა. და ის მუდმივად თავის კერასთან რჩებოდა. როგორ წერს ახლა ის? ეს არის ძალიან ისეთი ჩაკიტკიწებული ნაწერი. ფურცლის ეკონომიას აკეთებს. აი ფურცელზეც რომ ვთქვათ, ეს არის პატარა უბისციგნაკის ფურცლები, ეს არის ნაბეჭ ფურცლებსაც კი იყენებს. ზოგიერთი არის თაბახის ფურცელი და მეორე გვერდი მოხეული აქვს და მხოლოდ პატარა ნაწილია დარჩენილი. თავის ჩასწორებებსაც რო უკეთებს. ხო, აი მთელი რედაქციულიც ასე ერი რედაქციული სამუშაო მისი არის თვალნათლივ ჩანს. ზოგჯერ ძალიან გარკვევით წერს, ზოგჯერ არეულად. ჩემი მერყევი აზრებიო ასე ამბობს ხშირად. ანუ იკვეთება, რომ თქვათ, ის თავიდან როგორც კი რაღაც მუზა მოდის წერს და შემდეგ უბრუნდება ისევ ამუშავებს. ძალიან ხშირად უბრუნდება, იცით? ახასიათებდა მას ის, რომ ერთსა და იმავე სათაურს არქმევდა ხოლმე ხშირად თავის ნაწარმოებს.
ხედავს. მაგალითად, ამირანი პოემის სახითაც არის ცნობილი და ლეგენდით, ლეგენდა ასე არქმევს. ჩვენ რომელიც გვაქვს ახლა, იმას ლეგენდა აწერია. როდესაც ჩვენ ამ ჩვენ კონსულტანტებთან ვისაუბრეთ, მათ თქვეს, რომ ეს ამირანი პოემა ცნობილია მათთვის, თუმცა არ არის გამოქვეყნებული და 1944 წლით თარიღდებოდა. ჩვენ რომელიც გვაქვს ლეგენდა, რომ ქვია თვითონ ავტორის მიერ შექმნეული, ის არის 1910-იანი წლებით. იცით როგორია, აი ტექსტები წაშლილია, ზოგჯერ ფანქრით მინაწერებია გაკეთებული, ისეთი ზოგჯერ ძალიან ესეთი სუფთა და გადაწერილი. საინტერესოა, რომ ცხრილიც კი აქვს ხოლმე ზოგჯერ, რომ აი რაღაცა სიტყვები მოეწონა და სიტყვები ამოწერა, რითმები ამოწერა. თავისთავად რომ იმართავს გალაქტიონ, რომ გალაქტიონ ხოლაპარაკი და განსაკუთრებით ეს ჩანახატები მისი, რომელიც აი ვახტანგ ჯავახაძემ სხვათა შორის გამოაქვეყნა ბევრი მათგანი. და ეს ჩანახატები, აი ნუ ახლა ნახაცაც ვერ დავარქმევთ, ეს არის ესკიზები ფაქტიურად, ნიღბები და თვითონაც რომ ხშირად ირგებდა ხოლმე ამ ნიღაბს, ისეთი ნიღბებია. ზოგადად ჩემი თვალთახედვით ეს არის მისი რაღაცა ურთიერთობა ყოფით საკითხებთან, ყოფითი დრამა, მისი ტრაგიზმი, მისი მარტოსულობა და თან რაღაცაზე რომ გადააქვს ყურადღება ამ წერის პროცესში. თავშესაფარია ესე თქვა. ხო, რაღაცა თითქოს აი ამ სიცარიელეს ავსებს ლექსებს შორის, თვითონ საკუთარ სიცარიელესაც ავსებს. Ну, რა თქმა უნდა, ამ ფურცლებზე იგრძნობა მღელვარება. მღელვარება, აი ემოციური ინტელექტი თუ შეიძლება ასე ითქვა, აი ეს არის თანახლობს გალაქტიონს. ბატონ ზაზა. სინაზე სიყვარული და ასე შემდეგ. ბატონ ზაზა აბაშიძე შემოგვიერთს და ბატონ ზაზა. ველ მზადებით ყველანი რომ აღნიშნოთ ეს მნიშვნელოვანი თარიღი გალაქტიონისა, ხო, 130 წელი და ეს ყველაფერი პირველად გამოიფინება და მიეცება დამთვალიერებელს ნახვის შესაძლებლობა, ხო? კიდე რა იქნება განსაკუთრებული და გამორჩეული? Ну, ახლა მოგეხსენებათ, რომ ბოლო დროს არ განვითარებული, მე მომწოდა მიკროფონი ატომ ხელში. Не მოგეხმარებით. Ара უშავს, მე მეჭიერა ხელში. Ара, დაგიმაგრებთ, ეს არ არის რთული. დღევანდელი პანდემიის პირობებში ძალიან ბევრი ღონისძიება შეიკეთა, ძალიან ბევრ ღონისძიებას არ მიეცა გასახანი, ასე თქვა, დაწყებული თბილისობიდან და დამთავრებული ბევრი დღესასწაულით და ბევრი საიუბილეო თარიღით. ამიტომ შედარებით, ასე თქვა, მოკლე და ისეთ შეზღუდულ ფორმატში ვიხდით ყველაფერს. მაგრამ ნუ ჩვენ გადავწყვიტეთ, ახლა ქალბატონი თამარი გესაუბრეთ უკვე თუ რაოდენ მნიშვნელოვანია გალაქტიონის. თუნდაც ერთი წკარედი, ერთი სტრიქონი მის მიერ დაწერილი, ეს უკვე ძალიან დიდი განძია. ყველა დაწესებულებისთვის, კულტურული დაწესებულებისთვის, მუზეუმი იქნება ეს თუ არქივი იქნება და მით უმეტეს, როცა ლაპარაკია 60 ფურცელზე და მით უმეტეს, როცა ლაპარაკია ისეთ ხსულებებზე, რომლებიც არ არის გამოცემული, არ არის გამოქვეყნებული, თუნდაც გამოქვეყნებული რომ ყოფილიყოს. როდესაც მე ჩვენ ცხადია ეს შევიძინეთ განათლების და მეცნიერების სამინისტროს ნებართვით, ჩვენ ასე ვერ მივიღებდით გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ მათი ფინანსური მხარდაჭერა გჭირდებოდა და როდესაც მე ვაჩვენე ბატონ მინისტრს ეს მასალა, ერთი წამიც არ დაფიქრებულა, იმიტომ რომ ნუ მის გაოცებას და განსუფრებას არ ქონდა საზღვარი, თქვა რომ არც არის საფიქრებელი შევიძინოთ თუ არ შევიძინოთ ეს მართლაც უნიკალური მასალა. საერთოდ მე ვფიქრობ, რომ ხელნაწერი უნდა ინახებოდეს და იცვებოდეს იქ, სადაც უნდა იყოს დაცული. ასეთი დაწესებულება სულ სამია საქართველოში. ეს არის ეროვნული არქივი, ეს არის ლიტერატურის მუზეუმი, აი გიორგი ლეონიძის სახელობის და ეს არის ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი. ახლა ბოლო დროს დაიწყო ძალიან ტაციაობა და ნადირობა ამ ხელნაწერებზე და ყველა ფიქრობს, რომ შეიძინოს ხელნაწერი მაშინ, როცა ეს მათი საქმე არ არის. და ვერ მოუფრთხილდები. არა, შეიძლება მოუფრთხილდნენ, მაგრამ ჩვენი დაწესებულება ისევე როგორც ლიტერატურის მუზეუმი ლეონიძის სახელობის, ეს არის არამარტო ის მუზეუმი და არამარტო ცენტრია ჩვენი და საცავი, ეს არის სამეცნიერო კვლევითი დაწესებულება, სადაც ამ ხელნაწერებს იკვლევენ, სადაც შემდეგ დგება არქივის აღწერილობა და მისი გამოცემა და სხვა. თუნდაც იგივე მუზეუმში, საერთაშორისო თუ იქ არ არის საგანგებო ხელნაწერთა განყოფილება,
ეს მკვდარი ფონდია პრაქტიკულად და მხოლოდ ხანდახან ხდება მასთან ასე თქვა შეხება. მე ვფიქრობ, რომ ყველაფერი თავმოყრილი უნდა იყოს ან ხელნაწერთა ინსტიტუტში, ან თუ ეს ლიტერატურის ძეგლი ან რაღაც ნიმუშია პოეზიის ან თუნდაც პროზის, ის უნდა იყოს ლიტერატურის მუზეუმში. აი ხო, ჩვენ გადმოგვეცა არა მარტო გალაკტიონ ტაბიძის არქივი, ჩვენ ბოლო დროს შევიძინეთ გრიგოლ წერეთლის ძალიან ცნობილი მეცნიერის, პოეტის, მთარგმნელის და პაპიროლოგიის ერთ-ერთი ფუძემდებლის არქივი. იქ მე მგონი 400-მდე, რა ქალბატონო თამარ, 400-ზე მეტი. 400-ზე მეტი ფურცელია და იქ არის მისი თარგმანები ბერძნული პოეზიისა და ასევე მისი ლექსებია. ჩვენ გადმოგვეცა საჩუქრად დიაჩიანელის არქივი, რეზო ჩხეიძის მამის, დავით ჩხეიძის, რომელიც 37-ში დახვრიტეს. ჩვენ კიდევ ვაპირებთ ძალიან საინტერესო მასალის შეძენას და ეს მართლაც ჩვენგან გასაგებია და უპრიანია, რომ ჩვენთან უნდა ინახებოდეს. და ჩვენ რო არქივი არ გქონდა გალაკტიონის და ახლა ჩვენ პრაქტიკულად ხუთი ხელნაწერი ქონდა, ახლა გვექნება უკვე ფონდი მისი. ესე იგი ეს გამოფენა კონკრეტულად გალაკტიონთან დაკავშირებული გამოფენა იქნება ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში. ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში. რამდენად მე ვიცი, ლიტერატურის მუზეუმი თავის ღონისძიებას ატარებს, იმიტომ რომ ეს გალაკტიონია და გალაკტიონის იუბილეა და მაგრამ ჩვენ მართლა ბედნიერები ვართ, რომ შევძელით აი ამ უნიკალური მასალის შეძენა და მე დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ გავამდიდრებ გალაკტიონის ფონდს. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვოთ. მოკლედ დამთვალიერებელსაც დიდი სიამოვნება ელოდება, იმიტომ რომ აღმოაჩენს ხელახლა, ასე ვთქვათ, პოეტს, აი ამ ახალი ხელნაწერების. ისიც რა არის საინტერესო. მნახველი ნახავს იმას, თუ როგორ მუშაობდა გალაკტიონი. აი რა საინტერესოა, ნამდვილად. მუშაობდა თავის ნაწარმოებებს. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ.